ეთერშია ახალი 12-ზე სოფო ჩარკვეტაძესთან ერთად დილო მშვიდობის. დღეს დილიდან მეცხრე არხის დადამღებ ჯგუფებს ზურდიდის რამდაობის შენობაში შესვლა აუკრძალეს, რაც ზურდიდში გუშინ მომხდარ მოვლენებს უკავშირდება. სოფელ ორულში ბიძინა ივანიშვილის ვიზიტის დროს საკრებულოსა და ნაციონალური მოძრაობის წევრები არეულობის მოწყობა შეეცადნენ. მოსახლეობა შორის იყო შელაპარაკებაც მეცხრე არხის დადამღებ ჯგუფ ზურდიდის საკრებულოს მატერიალურ-ტექნიკური განყოფილების უფროსმა. ირაკლი მიქაია მუშაობის საშუალება არ მისცა. ჟურნალისტებთან აღრესეულობით გამოირჩეოდნენ საკრებულოს იურისტი დავით ჭანტურია, მთავარი სპეციალისტები ლადო სხოლუხია, ლევან მართაცარია და ნაციონალური მოძრაობის ზურდიდის ახალგაზრდული ფრთის ლიდერი ლევან ტალანდია. საკრებულოს ოპოზიციონერი წევრის დია ალასანიას სმით შეხვედრაზე ნაციონალების აქტივისტების მოყვანა საკრებულოს თავმჯდომარის რიდოლ სხოლუხიას ორგანიზებით მოხდა. პირდაპირ ეთერში ვთავთ ზურდიდს, სატელეფონო ხაზია პაატა ლაგვილავა. პაატა, გამარჯობა. გამარჯობა სოფო. გავითარება, რატომ არ გიშვებენ შენობაში, რა სასახელებენ მიზეზად? მიზეზები არ აქვს სოფო, აქ დაშვებული არ არის საშთა ბიურო. ჩვენ ჩაულებრივ სხვა დროს ავდიოდით საკრებულოსა და ამ შენობაში არსებობს გუბერნია და ჩვეულებრივ ორივე ადმინისტრაციულ შენობაში ჩვეულებრივ ავდიოდით, თუმცა დღეს აქ გაძლიერებულია დაცვა ჩვენი მოსვლის შემდეგ გამოიძახეს. დამატებითი დაცვა 1000-მდე ადამიანი. ისინი როცა ჩვენს კითხვაზე თუ რატომ არ გვიშვებენ და გვაჩვენონ ეს საშთა ბიურო ან ამ დადგენილება, ისინი ამბობენ რომ უბრალოდ მათ აქვს ეს ბრძანება და უფლება არ აქვს შეგვიშვან ადმინისტრაციულ შენობაში. ასევე ჩვენ ცადეთ გავსაუბრებოთ წესამსახურს, ამ უნდა შონია საკრებულოს წესამსახურს, რომელმაც გვითხრა რომ ჩვენთან ისინი ანანაის კომენტარს არ გააკეთებენ გუშინ მომხდარ ამბავთან დაკავშირებით და ასევე ჩვენ ცადეთ გავსაუბრებოთ წმინდა გვეთხოვა ზემოთ საკრებულოს შენობაში ასვლას თავად საკრებულოს თავმჯდომარისთვის, თუმცა ლევან კონჯარიამ ჩვენ გაგვიცხადა რომ მას ჩვენთვის არ ეცალა და ტელეფონი გაგვიკიდა. ჩვენ მთელი ორი საათის განმავლობაში ვცდილობთ ავიდეთ შენობაში, თუმცა აქ დაცვა მობილიზებული და ჩვენი ჟურნალისტების შესვლა აკრძალულია, თუმცა ჩვეულებრივ სხვა ადამიანები, ვინც მოდიან საკრებულოში, ადიან შენობაში და მათ პრობლემები არ შეექმნა. დიდი მადლობა, ეს იყო პაატა ლაგვილავა. ზურდის ჩვენ მომდენო გამოშვებებში დაუბრუნდებით. სამეგრელოში ივანიშვილი ადგილობრივ ოჯახებს ესტუმრა, ის ორულში გოჩა წურწუმიასთან, ოდიში კი ბაჩუკი ქოჩეს სტუმრობდა. ქართული ოცნების ლიდერი ადგილობრივი მოსახლეობის პრობლემებით დაინტერესდა და მათ ამ პრობლემების გადაჭრის საკუთარი ხედვა გააცნო. ლონო ბაროსა იყო, მაშინ არ ჭირდა, არც ტექნიკა ჭირდა, არც სასუქი ჭირდა, არც კომპიუტერი ჭირდა, მაგრამ ეხლა ეს მამასის ხრის ფასადები იყო, ეს გლეხმა და წელს მიანებას არის. ესე იგი მიტოებულია, ესე იგი ფასები მაღალმოსავლიანი და იმიტომ რომ ძვირია ტრაქტორი. კი ბატონო. ძვირია სასუქი. ხო და ყველაფერი მაგრამ ასეთ შემთხვევაში უნდა ხუნდეს ბაზარით, სადაც ძვირად გაყიდი შენ პროდუქციას. პროდუქცია უნდა გაიყიდებოდეს შესაწყვის ფასად. მიწა ძვირია, საწვავი ძვირია, სასუქი ძვირია. იაფი პროდუქცია შემოდის, შეუმოწმებელი აბსოლუტურად უხარისხო. ის ბაზრიდან გამოდევნის ქართულ პროდუქციას და არაფრის ფასი აღარ აქვს, რომელს დაუკარგეს ფასი საერთოდ. ძალიან სწრაფად ხალხი იგრძნობს, რომ ეს ქვეყანა მათია და ვერავინ ვერავის აღარ დაჩაგრავს. აი ეკონომიკას დაჭირდება თუ რამდენიმე თვე დაჭირდება სამართალს და სამართლიანობის აღდგენას, რამდენიმე წელიწადი დაჭირდება, მაგრამ ბევრი არც ამას, რომ აღზევება წავა მეორე წელიწადს, რაღაც აღზევება წავა, კაცი რო ხედავს, რომ ხალ უკეთესობა იქნება, ზეგ უკეთესობა იქნება, შემობრუნება დაიწყება ხალხის. და იმედი გაუჩნდება, მე რამდენიმე წელსაც მოითმეს და რამდენიმე წელიწადში ყველა ქართველი დასაქვდება ისე, რომ თავის ოჯახის შენა თავისუფლად შეძლოს. სასაფონის რაიონში გლობალ ტივის თანამშრომლებს ადგილობრივი გამგეობის წარმოება სიტყვერის შეურაცხყოფა მიაყენეს და ფიზიკურადაც დაემუქნენ. გლობალ ტივის თანამშრომლები აცხადებენ, რომ ერთ-ერთ ოჯახში სატელიტური ანტენის დამონტაჟებისას მათთან შავი ფერის BMW-ს მარკის ავტომობილი დაჭერდა და შინით მსხდომმა პირებმა კომპანიის თანამშრომლებს შეურაცხყოფა მიაყენეს. ავტომობილში ადგილობრივებთან ერთად სასაფონის გამგეობის მოადგილე გაბრიელ კვირიჭაძე იყო. მეცხრე არხის დადამღები ჯგუფი კი რაიონის მუნიციპალიტეტის შენობაში არ შეუშვეს, მოგვიანებით მათ დაცომ კარები ჩაუგდეთა. შემოვიდნენ ერთ-ერთ ოჯახში, ვიყავით, შრომობდით და რა ვიცი, სიტყვიერი შეურაცხყოფა რა და რო ჩვენ ერთი სიტყვა ზედმეტი გვეთქვა, ფიზიკურ შეურაცხყოფაზედაც გადადიოდნენ რა. ვინები იყვნენ, არ ვიცი, და შავი მანქანა იყო, BMW. მოვიდნენ და სად რასაკეთებდნენ? მეთქი ესე და ესე ანტენებს გამ და წადი თორა რა გინდა თქვენ, ჩვენ შემოვედით თქვენ ეზოში, რატო შემოდიხართ აქ?
ეშენ გეხებას მონაწილეები დღეს კიდევ ერთხელ დააფიქსირებენ კამპანიის მთავარ მოთხოვნას, აისახოს კანონმდებლობაში მასთერისა და მასტოფერის პრინციპები. კამპანიის მონაწილე ორგანიზაციები დღეს საგანგებო ბრიფინგს დამართავენ და ქვეყანაში შექმნილ საარჩევნო გარემოზე ისაუბრებენ. მასთერის პრინციპი საკაბელო სატელევიზიო ქსელების ოპერატორებისთვის ყველა სამაუწყებლო კამპანიის სიგნალების ჩართვის ვალდებულებას გულისხმობს, ხოლო მასტოფერი საერთო მაუწყებლებს უგზავნოს გამოერთონ საკაბელო არხებიდან. საინფორმაციო სააგენტო ტიეს პრესჯის რედაქცია დროებით აჩერებს მუშაობას და შექმნილი მდგომარეობის გამომკითხველს ბოდის სუხტის. რედაქცია ამის მიზეზად ვებგვერდზე შექმნილ ტექნიკურ პრობლემებს ასახელებს. ოთხივნის საკუთარ სერვერებზე განხორციელებული კიბერშეტევის გამო ადმინისტრაცია იძულებული გახდა მუშაობა შეეჩერებინა და შესაბამისად ინტერნეტ გვერდის თითქმის მთელი დღით დაეთიშა. ხარვეზებით მუშაობდა ვებგვერდი მეორე დღესაც. დღევანდელი შეფერხების მიზეზი ჯერჯერობით უცნობია. რედაქცია ჯგუფისგან მიზეზების დადგენას ელოდება. საიტის მუშაობა განახლდება შემდეგ გვერდიდან. ქართული ოცნების მხარდამჭერი არცია საბერძნეთში. ათენში მცხოვრები ქართველები და კოალიციის მხარდამჭერები არგიო კონსტანტინოს ეკლესიასთან შეიჭრნენ. შეხვედრა ერთ საათს გაგრძელდა. მოქალაქეებს განემარტათ საკუთარი უფლებები თუ როგორ უნდა შეძლონ მომავალ არჩევნებში ხმის მიცემა. საინფორმაციო მიტინგის დაწყების წინ აქტივისტთა 20-წლიანმა ჯგუფმა შეერდროვა ხელმოწერები ქართული ოცნებისა და პირადად ბიძინა ივანიშვილის წინააღმდეგ დაწყებული კამპანიის შეწყვეტის მოთხოვნით. შეერდროვა ათენში მცხოვრები საქართველოს მოქალაქის 2100 ხელმოწერა, რომელიც ფოსტით გადმოიგზავნება თბილისში. საათაშვილის არჩევანი რო იყო, კიდევ არა, უნდა ყოლოდა კანონიერად პასპორტი და ყველაფერი. პასპორტი, ჩამოყრის პასპორტი, ჩამოყრის პასპორტი. რომ ჩამოყვედი საქართველოდან აქ. ნიცი უნდა ყოლოდა და 1000 კონტროლი გააკეთე. მაინც გინიზა, მაინც შევედი. ხო, მიეც. ვი? საქართველოს. არა, არა. არა, ვისაც გინდათ, მე არ გეძახო. არა, მე იმას ვიღებ. ვი? მივეც უნდა. საქართველოს არა. არა, საქართველოს. კუთაისში კოალიცია ქართული ოცნების წევრი ნატო ქათამაძე აცხადებს, რომ მისი გათავისუფლება ეროვნული საგამოცდო ცენტრიდან პოლიტიკური ნიშნით მოხდა. დღეს გამართულ ბრიფინგზე ნატო ქათამაძემ ჟურნალისტებს განუმარტა, რომ საგამოცდო ცენტრში ის რამდენიმე წლის განმავლობაში კურატორის მოვალეობას წარმატებით ასრულებდა. კოალიციის წევრის თქმით, გადაწყვეტილება საგამოცდო ცენტრიდან მისი გამოშვების შესახებ მხოლოდ პოლიტიკური მოტივითაა ნაკარნახები და მისი მისამართით განხორციელებული ანგარიშწორების მცდელობაა. აწელია ვარ ქუთაისის საგამოცდო ცენტრში და მინდა გითხრათ, რომ ჩემ საქმეს ვასრულები ძალიან კეთილსინდისია და ხარისხიანად, უფრო მეტიც ტესტირებები, რომლებიც ტარდებოდა, ყოველთვის საუკეთესო შედეგი მქონდა, თუმცა დღეს პოლიტიკური ნიშნით მოხდა ჩემი სიიდან ამოღება და ტესტირებაზე აღარ დამიშვეს. ეს არის სეზონური ხელშეკრულება. თან და ყველამ იცის, რომ ინდივიდუალური ხელშეკრულება იდება ყოველ წელს თავიდან. ქართული ოცნების ერთ-ერთი ლიდერი ზვიაციციგური ქვემო ქართლში მარნეული სოფელ ირგენჩაის მოსახლეობა შეხვდა და მათ პრობლემებს დაეთნო. ადგილობრივების ინფორმაციით, სოფლის მიმდებარე საძოვრები უკანონოდ შეესყიდა პარლამენტარ კახაბერ ოქრიაშვილის მამამ გიორგი ოქრიაშვილმა. ის სოფლის მოსახლეობას 1 ჰექტარი საძოვრის გამოყენებისთვის 50 ლარს თხოვდა, რაც ამ დღეებში 80 ლარით გაზარდა. ციციგური სოფელ საბირკნეთშიც იყო მოსახლეობა ადგილობრივ მკვიდრს გაჯიებს 200 ჰექტარი მიწის მაქინაციური გზით მითვისებაში დანაშაულებს. საბერკნეთის მოსახლეობა მიწების პრობლემასთან დაკავშირებით არერთხელ მიმართა ადგილობრივ მუნიციპალიტეტს და მხარის ადმინისტრაციას, თუმცა უშედეგოდ. აქ არის სახეზე დიდი მასშტაბური აფიორა. 90-იანი წლების ბოლოს დაწყებული არის ეს აფიორა სოფლების წინააღმდეგ, რათა თითო ოროლა ხელისუფლებასთან დაახლოებულმა გაზულუქებულმა ადამიანმა ჩაიგდოს ხელ თელის სოფლის ავარგულები. ამ შემთხვევაშიც ასეთი მდგომარეობა. Когда земли продали на продаж. Зачем мне объявили, что органчайся? Народ ничего не знал. კოალიცია ქართული ოცნების ერთ-ერთმა ლიდერმა სულხან ოქროპირიძემ ბრიფინგზე ჟურნალისტებს თბილისში სოფლის პროგრამის მონიტორინგის შედეგები გააცნო. მისი ინფორმაციით, სამუშაოებს ჯერ მხოლოდ 10%-ია შესრულებული. გამგებლის მოადგილე განმარტავს, რომ აქამდე მხოლოდ საპროექტო სამუშაოები მიმდინარეობდა. პროგრამის დასრულებას კი მოსახლეობას აგვისტოს ბოლოსთვის პირდება. ჭახათას თემსა და სოფლ თბილისში სოფლის მხარდამჭერი პროგრამის შესახებ მოსახლეობა ინფორმაციას არ ფლობს.
მონიტორინგის შედეგად აღმოვაჩინეთ ძალიან ბევრი უზუსტობა და ლაფსუსები და არამიზნობრივად გამოყოფილი თანხები, რომლებიც რეალობაში არ შეესაბამება სოფლებში არსებულ პრობლემებს და პირდაპირ გეტყვით, სოფელში არც კი აქვს წარმოდგენა აღნიშნული პროგრამისა და იმ თანხების შესახებ, რომელიც არის გამოყოფილი. 2012 წლის პროგრამები აბსოლუტურად ორიენტირებული არის ხალხზე, თვითონ მოსახლეობა წვეთს თუ რა ჭირდება მას სოფელში. ნაციონალების მორული წინასაარჩევნო შეხვედრა პოტენციურ ამომრჩეველთან სპორტის სასახლის უკან ბიზნეს ცენტრ ტიფლისის რესტორანში დავით ბართლაძე და ნიკა დილაური კონსტანტას წარმომადგენლებს შეხვდნენ. შეხვედრა ფარული და დასაიდუმლოებული იყო. ბიზნეს ცენტრ ტიფლისთან შეკრებილი საზოგადოების ნაწილი ამბობს, რომ არ იცოდნენ, ვის უნდა შეხვედროდნენ. მეორე ნაწილის თქმით, ხელისუფლების წარმომადგენლებმა ისინი შემეცნებით თემებზე სასაუბრო დაიბარეს. შეხვედრის დასრულების შემდეგ ისინი ამბობენ, რომ საუბარი ეხებოდა ეკონომიკურ წესვლას. ეს არის შემეცნებითი სახის შეხვედრა. რაზე იქნება საუბარი შეხვედრაზე? რაზე იქნება, ალბათ დღეს გავაცნობენ ამაზე და დღეს გვეტყვიან. ასე რომ და ანუ შემეცნებითი შეხვედრა ბანკის თანამშრომლებთან, ხო? არა მარტო ბანკის თანამშრომლებთან, ზოგადად მოსახლეობასთან. დეტალები არ ვიცით, სამწუხაროდ, ანუ ჩვენთვისაც სიურპრიზია და რომელად ვნახავთ. საბანკო ასოციაციასთან იყო შეხვედრა, ბანკები ვიყავით უბრალოდ. და რაზე იყო საუბარი? ზოგადად ქვეყანაში განვითარებულია ეკონომიკა, როგორ ვითარდება ბანკების როლი ეკონომიკაში და ასე შემდეგ. კიევში ნარკოტიკებით ვაჭრობაში ეჭმიტანილი პირი დაარტყავეს, რომელსაც ერთდროულად საქართველოსა და პანამის მოქალაქის პასპორტები აღმოჩნდა. უკრაინული მედიის ცნობით, იგი ეჭმიტანილია ნარკოტიკებით ვაჭრობასა და საკუთარი კუჭით უკრაინის კონტრაბანდაში. 32 წლის მამაკაცმა უკრაინაში პანამიდან 100,000 დოლარის ღირებულების 0.5 კილოგრამი კოკაინი შეიტანა. ეჭმიტანილი კიევის 28 წლის მცხოვრებთან საუბრისას დაარტყავეს, რომელიც ნარკოტიკის დასაღების ბრალდებით უკვე დაკავებულია. უკრაინის კანონმდებლობა აღნიშნული დანაშაულისთვის 12 წლამდე თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. ნატოს ტვირეულის საქართველოში ტვირეულის ფარგლებში დღეს რამდენიმე ღონისძიება გაიმართება. შეხვედრა ქუთაისის უნივერსიტეტში სამოქალაქო საზოგადოებასთან, რომელსაც ჩიტორო სამიტის შედეგებში აჯამებენ, შემდეგ თბილისში ნატოს სამოკავშირეო ოფისში გამოფენა გაიხსნება. ტვირეულის ფარგლებში დღეს კიდევ ერთი ღონისძიებაა დაგეგმილი. პარლამენტის ეროვნულ ბიბლიოთეკაში ესეების კონკურსის ჩემი სიტყვა ნატოს დაჯილდოების ცერემონია გაიმართება. ტვირეულის ფარგლებში ქვეყანას ნატოს გენერალური მდივნის სპეციალური წარმომადგენელი სამხრეთ კავკასიასა და ცენტრალურ აზიაში ჯეიმს აპატურა ეწ ნატოს დღეები საქართველოში უკვე მეხუთედ ტარდება. ეთერში ახალი 12-ზე და 20-ში მიმდინარე მოვლენები. ტერაქტების სერიას ერაყში 57 ადამიანი შეეწირა, ასეთი დაშავდა. ბაღდადსა და ჰილაში რამდენიმე წუთიანი ინტერვალით 7 დანაღმული მანქანა აფეთქდა. მსხვერპლის რაოდენობა სავარაუდოდ კიდევ გაიზრდება. ტერორისტების სამიზნე შიიტი მომლოცველები იყვნენ, რომლებიც რელიგიურ ფესტივალს ესწრებოდნენ. შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანი რუსეთს კიდევ ერთხელ აკრიტიკებს. ჰილარი კლინტონი მოსკოვის გადაწყვეტილებით უკმაყოფილოა. რუსეთმა სირიის მთავრობას იარაღი გადასცა. რუსეთის საგარეო საქმეთა სამინისტროს განცხადებით, მოსკოვს საერთაშორისო ხელშეკრულება არ დაურღვევია და სირიას იმ სახის იარაღით არ ამარაგებს, რომელიც მოსახლეობის წინააღმდეგ გამოიყენება. რამდენიმე დღის წინ ინტერნეტში გავრცელდა კადრები, სადაც ჩანს, თუ როგორ ბომბავს რუსული წარმოების ვერტმფრენი სირიის ქალაქს. We have confronted the Russians about stopping their არაერთხელ მოუწოდეთ რუსეთს შეეწყვიტა სირიის იარაღით მომარაგება. შეშფოთებას გამოვხატავთ უკანასკნელი ცნობების გამო. რუსეთმა სირია საბრძოლო ვერტმფრენები გადასცა, რაც კონფლიქტის ესკალაციას გამოიწვევს. ისრაელის გარემოსდაცვის მინისტრი ხელისუფლება სომხეთის გენოციდის აღიარებისკენ მოუწოდებს დილად ერთანმა, რომელიც პრემიერ-მინისტრის მოკავშირი ეს საკითხი ქნესეთში წამოჭრა. წლების განმავლობაში ისრაელი თურქეთთან სტრატეგიული კავშირის გამო 1915 წელს ოტომანი თურქების მიერ მილიონახევარი ქრისტიანი სომხის მკვლელობის გენოციდად აღიარებისგან თავს იკავებს. ქნესეთში კანონმდებლებს შორის ამ საკითხზე აზრთა სხვადასხვაობა დღემდეა. ბატონო სპიკერო, როგორც ისრაელის მთავრობის წევრი ვაცხადებ, რომ მთავრობა ამ პრობლემატურ საკითხზე გადაწყვეტილებას იმის გამო არიღებს, რომ არ სურს მისი პოლიტიზება. ვინაიდან ამ საკითხზე ისტორიული კამათი და საწინააღმდეგო არგუმენტები არ არსებობს, მიმაჩნია, რომ ისრაელის მთავრობამ სომხების ჰოლოკოსტი ფორმალურად უნდა აღიაროს.
Europe's champion at the Poland Trusati Sapak Porto Mars or Kratnis Kulshamatri of Shores, Warsaw is put up Shet at the Babo, which who is done some of the Polisam Stramum Deni, does it as in his two every drama within. That our Bulia Assemeti Kulshamatri, where the Poland is data color, she Otsia Tassirusi Pania Chassel. Only Kulshamatri of his dance had a bit Matti Gafizian Borus of his provok at your Masarcel Madamo with your own rabbits, who said Chechatis Hamashis, Rust Adion the subject at Russia, Puchevski, Baneri, Dramopinis, as a bit is Rusetia. Venetia's tornadoes must douse my harbor balam rada war, Sanahobam, Adrilubur, Mosaklo, Baship, Anit, Adramuz, your harbor balas, Amsaholic, Adrabi, Venetia Lebma, Obulurit, Elepone, Bitradaigas, expert of Bishopas, a bit sitlonit, tornado seeds, Liris Arigo, Amis Milhadavats, Lir Matarma, Ahum de Baratonsul, the Hebbit, Zirpesuan, at Moklija, the Ramdenim, Restor Nishenu Badaziana. Turkey is the other color shim, so plush all as a didi donor kababi moms at the student or shower matit, Miss Atasoras, kilogram seeds olis. Kababi seeds the orna heveri metreda, Miss Mosamza de blood, Atim Zareuli Musha of the donor kababis, horses, Dasamusha blood, Chvitit Rohadatlis. Andres is Sulesi, Ohalian, but with a she sums at the Dabunda Vita Rolodet.